წლებითობს ავაჰმე ჩემო სიჭამუკე არწივის ნავარდო ზეცაშია საით გაფრენილ ხარ შეტიალო მიფარები ხარ რომელ ხარეს ითხოდნენ მოხუცები ბალღი ვიღავ ახალგაზრდობა ელვარი როგორც აინთება ისე ქრება მეკი ახირება მიმიჩნევდი თურმე ჯერ სადა ხარ ჩამოთოვე წლები და მერე სულ სხვას იფიქრებ ვაიმე თვალთა სხივ ნათელო ვაიმე მუხთა შავარდნობავ ვაიმე გულის სილაღეო ვაიმე სულის ბზინვარებავ ვითომ სულ მეცხრეცას მატარებდით სადგა დაიკარგეთ ქვეოხრებო უნდა დაგიტირო ბალღობაო ირტოშ ჭალებო და მთაგორებო უნდა დაგიტირო სიყმაწვილეო სკოლავ მეგობრობავ გართობავო უნდა დაგიტირო სიჭამუკევ სტუდენტობავ საუკუნეო ბობოქარო რა ვარ გაძარცული დღეს თქვენგანა ცაცხვი ნოემბრისა სევდიანი მაინც კი მადლობა შენ უფალო თუმცა სამარისკენ მივჯახირო რა გულუხვი ხარ და რა კეთილი აქამდე და ამდე ხანს რომ აწოცხლე სიტყვა ლექსებად რომ აბრძნობინე ეგ სიყვარული რომ აგრძნობინე და ეს სამზეო რომ აცნობინე განა საყვედური მეკადრება ეხლა სვამ იაროს იგივ გზებით შენ მეკი შენს წიახსავ ჩავბარდები ჩემი გასავლელი გავიარე.